Ցենտրալურ საარჩევნო კომისიაში პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე ცესკოს თავმჯდომარემ თამარ ჟვანიამ მონაწილეებს კომისიაში მიმდინარე აქტივობების შესახებ ინფორმაცია გაცნო. პოლიტიკური პარტიების წევრებმა საკუთარი წინადადებებით დააყენეს ინა საარჩევნო პერიოდში პოლიტიკურ პარტიებთან სამუშაო შეხვედრები ორ კვირაში ერთხელ გაიმართება შეხვედრები ცესკოს ინიციატივით და საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტების მხარდაჭერით ხორციელდება. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის ამ ეტაპზე თემა არის ის საკითხი, რომელიც ამ წუთას ხდება საარჩეცესკოს ფუნქციას, ეს არის ამომრჩევლის მოსყიდვა და თქვენ მოგეხსენებათ, რომ პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონი ამომრჩევლის მოსყიდვას არ ამხოლოდ მაშინ განიხილავს მოსყიდვას, როცა უკვე სუბიექტები დარეგისტრირებულები არიან, არამედ მანამდეც. პოლიტიკური პარტიები უკვე რეგიონებში საქმიანობენ და განმარტებები ამის შესახებ მათ არ აქვთ, რა არის კონკრეტულად მოსყიდვა და ჩვენ გქონდა საუბარი, რომ აუდიტი სამსახურთან ერთად იქნებ რაღაცა სახელმძღვანელო შემუშავდეს პოლიტიკური პარტიებისთვის. იუსტიციის სამინისტროს ჯერაც არ აქვს მიწოდებული ანუ ამომრჩეველთა სურათებიანი სია და ჯერჯერობით გაურკვეველია ისე როგორც სხვა წინ არჩევნებზე სიების საკითხი და ვერიფიკაციის საკითხი კვლავ რჩება პრობლემად. და ეჭვი გვაქვს, რომ დარჩება კიდევაც ასე პრობლემური ის ამარჩევნებზე. მემორანდუმი, რომელიც ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას შეეხება, აუცილებლად გაფორმდება ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინიციატივით სხვადასხვა ჩართულ მხარეებთან, მათ შორის პარტიებთან, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, რომ ვიყოთ შეთანხმებული იმ წესებზე, რომელსაც კანონი გვავალდებულებს, რომ იყოს